მათ კარტას კლუბი ალიგატორი ჩვენ გავხდით საქართველოს ბანკის რჩეულები მეოთხე ნახევარფინალში. ინტერნეტ მომხმარებლებმა ძალიან გაგვახარა და ჩვენ აღარჩია ანუ ჩვენ გადავედით ფინალში, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვუწევთ ყველა იმ ადამიანს, ვინც თუნდაც ერთი ხმა გაიმეტა ჩვენთვის. ჩვენი ნომერია 0900 100 102. ძალიან ხოთ, მართლა ძალიან გვშრომობთ. დავბიდეთ ხარში და გვიგულშემატკივრებით.